Sagamom shudobisa telekompaniya Gurjanis studiidan akhal ambebs Tamar Gorkhelashvili gagatsnobt. Sheghasebit rom sainformatsio gamoshobis ganmeorobit nakhva khval dilis 10 saatze shegezlebat. Garda amisa telekompaniya Gurjanis siuzhetebi shegezliat nakhot chven saitze gurjani.tv.com. Aseve Facebookis gvertze mogvzebnet kartuli shriftit telekompaniya Gurjani. Kviqoret silknetze maktisatsa da mai videoze. Akhla ki dghis mtavari temebis anonsi. Tarxan Batirashvilis gardatsvoleba ojakhis tsevrebma daadastures. Natesavebi bankeshi samtsimarts iqeben. Ojakhma tsokhol gaigo es ambavi ofitsialurat sheatqobines. Moakhloebuli saparlamento archevnebi da imet gatsruebuli mosakhleoba, rogoria tsina saarchevno ganqoba sanavardosa da chiganshi. Qvelam kargi dapireba etsi shesruleba arave. Miutsem imas khmas, rins glekhebisken ikneba. Romeli saukunia ro normalu pirobebshi chvens vitskhovrot. Dazianebuli gzada sasmeli tsqis problemas სოფელ გურჯანში, რას ითხოვს და რას აპირებს მოსახლეობა პრობლემის მოუგვარებლობის შემთხვევაში. აძავენ არ მივა არჩევნებზე ჩვენიდან. აი უბრალოდ ტაქსის მძღოლს რო უთხრათ ჩამიყვან, იმასაც კი ძულს აქეთ ჩამოსვლა. პროექტი ჩვენ ვწერთ ვეფხისტყაოსანს გურჯანის ბიბლიოთეკაში პოემის ხელით გადაწერა მიმდინარეობს. დარჩება ჩვენი ეპოქის ხელნაწერი ვეფხისტყაოსანი გურჯანის რაიონს. 17 ორგანიზაცია და 17 გუნდი. გურჯაანი 16 ივლისს მინი ფეხბურთის ტურნირს უმასპინძლებს. წარმოდგენილები არიან როგორც სამთავრობო ორგანიზაციების, ასევე კერძო ორგანიზაციების გუნდები. ეთერშია ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. Tarxan Batirashvilis igive Alshishanis gardatsvaleba bankesis kheobashi mtskhorebma misma ojakhis tsevrebma daadastures. Dghes dilidan misi natesavebi samtsimars igeben. Sopel Birkianshi atskhadeben rom ojakhma Batirashvilis gardatsvalebis shesakheb ofitsialurat tsukhel sheitqo. Gavtselebuli informatsiit Islamuri sakhmtsipos ert-erti lideri bankiseli Tarxan Batirashvili tanamebrzolebtan ertat avia Ierishebis dros daiguba. როგორც ინფორმაცია გვაქვს, ესე ოჯახმა წოხელ გაიგო ეს ამბავი ოფიციალურად შეატყობინეს, იმიტომვე გახსნილია ჭიშკარი, სამძიმარს იღებენ და მთელი ხეობის ხალხი სამძიმრის სათქმელად მიდიან ოჯახის წევრებთან. და ეს რა თქმა უნდა ძალიან სამწუხაროა, ასეთი ვაჟკაცები და ასეთი ბიჭები რო იღუპებიან სხვესომში. ვიტირობთ სოფელში, სოფელ ბირკიანში, ესე იგი ეს სამძიმარი არის უკვე, სახლი ჭიშკარი გაღებულია, მე თვითონაც გახდით სამძიმარზე. Ну, ხარ ძალიან ეწყინათიან შემდეგ ხარ მინდა ყველა დადებით ახასიათებს. ვიცი რომ კარგი ბიჭი იყო, სახელიანი იყო, სოფელში ყველგან მაგის სახელი იყო განთქმული. ჭკვიანი იყო, შეგნებული, განათლებული. მოახლოებული საპარლამენტო არჩევნები და იმედ გაცრუებული მოსახლეობა. ყვარლის ორ სოფელში გამოკითხული რესპონდენტების ნაწილი არჩევნებზე წასვლას არაპირებს. ნაწილმა უკვე გააკეთა არჩევანი. ზოგი კი პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს ელის, რომ საარჩევნო პროგრამის გაცნობის შემდეგ სასურველი პარტია შეარჩიოს. რას უნდა დაპირდნენ პოლიტიკოსები ამ მრჩევას, რომ ხმა სწორედ მათ მისცენ, როგორია წინა საარჩევნო განწყობა ჭიკანსა და სანავარდოში? გიორგი ბაღანაშვილის სიუჟეტიდან შეიტყობთ. ყვარლის რაიონის ორ სოფელში, ჭიკანსა და სანავარდოში გამოკითხული 40 რესპონდენტიდან 15 საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღებას არაპირებს. მიზეზი იმედ გაცრუება. მათი თქმით, წლების განმავლობაში იმედის თვალით შეყურებდნენ ყველა პარტიას, რომელიც არჩევნებში იმარჯვებდა. თუმცა ცხოვრება ამ ხნის განმავლობაში სასიკეთოდ მხოლოდ გამარჯვებულებისთვის იცვლებოდა. სწორედ ამიტომ 8 ოქტომბერს სახლში დარჩენას ამჯობინებენ. გლეხის წინ არავინ არ იქნებოდა, თქვენ რაღაცა წავიდეთ. არა, რატომ არ წახვიდეთ? იმიტომ რომ არც ერთ სარვენდობი, არც ერთ პარტიას. დაპირებები იციან და შესაძლებლობა არ იციან არაფერს. არ მიგუღეთ. ძალიან თვითმისი კიდე? რატომ არ? იმიტომ რომ დაიმშა ქვეყანა. დამშეულია ხალხი. რატომ არ მიიღე? არა გვაქნიმები. რამდენი შნობა მიიღებ არ მიღარა, რას გეკეთებს? არამჯერ არც ერთ მარ გამარჯვა. ყველამ კარგი დაპირება ეცი, შესრულება არავინ. აა თუ და არამართლებენ ეები, არც ერთი პარტია არამართლებს. ყველაფერი არის მუხტი. აბა რა საკფასი, არაფერს ფასი არა, ხალხი წვალობს და არაფერი არ გამოდის. არავის არ აბჯერო. ყველა მათყუარა. რაც შეკვირდა ივანიშვილმა, არაფერი გაამართლა, რაღაცა უნცავია, ვიღაც უნცავია. რვამ კი უკვე აირჩია სასრული პარტია, რომელსაც არჩევნებში დაუჭერს მხარს. სავარაუდოდ ისინი გადაწყვეტილებას აღარ შეცვლიან. მათგან საკუთარი პოლიტიკური შეხედულების კამერების წინ გამხელა მხოლოდ სამა ისურვა. ყველა ვარიანტი წავალ და მივიღე
მონაწილეობა, იმიტომ რომ ჩემი ხმა დაფიქსირდეს, მაგრამ რომელს მისცემდი ხმას, ეს უკვე საიდუმლოა. გადაწყვეტილი დოქტორ ჯერალი გახდა. გადაწყვეტილი მაქვს, მაგრამ ეს არის საიდუმლო. ხმას კი მირცევ, მაგრამ ვერ ვიტყვი რა, ვერ ვიტყვი ვის მირცევ. ივიღებდი მონაწილეობას, კი ბატონო. რატომაც არა. რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით? ეგ მე ვიცი უკვე, ეგ ვეღარ. ანუ გადაწყვეტილი გაქვს ეს დაუჭერდით? გადაწყვეტილი მაქვს მე, მაგრამ ეს ჩემ გუნებაში არის. ქართული ახლება გვინდა ჩვენ. მე რა გაიქნა ნაციონალური პარტიის ხალხზე? რატომ ცებ ნაციონალური პარტია? რა ვიცი, მიცი, მაგ მეორე რამე გააკეთეს. აი შუქები გაგვიკეთეს, ასფალტები გაგვისხეს, რა აღარა შენ ჩვენ რაიონში. რა ვიცი, ქართულ ოცნებას მივცემდი ხმას. გამოკითხული 17 რესპონდენტი კი ამ დრომდე ფიქრობს, ვის დაუჭერს მხარს და ამბობენ, რომ 8 ოქტომბრამდე გადაწყვეტილებას აუცილებლად მიიღებენ. არჩევნებში მონაწილეობას მივიღებ, როგორ არა. მაგრამ მივცემ იმას ხმას, ვინც გლეხებისკენ იქნება. ნახათ მოუსმენთ ტელევიზორში ყველა პარტიის პროგრამას გავეცნობი და ვინც მომეწონება, იმას მივცემ ხმას. ამ პარტიას რამდენად არ მივცემ. ძალა გვაქვს გადაწყვეტილი. ძალალ მარას ვიზა არჩევნებზე. მე სწორედ დავდივარ და. აი რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით ხარს? ჯერ არავის არაფერი არ თქვი, არავის ჩამოუვლია და არ ვიცი. არ ვიცი, ამას მე მოვიფიქრებ, რომელიც უკვეთესი იქნება და რომელიც აზრიც ჩვენ საქართველოს გაუმჯობესებას დაემთხვევა, იმას მიჩემ, რა თქმა უნდა. ზუსტად აღარ მოგგადაწყვეტილი, გადავხედავთ რა იქნება, როგორ რომელი უკეთესობის კი ადამიანებისთვის იქნებიან და იმის მიხედვით. რომელი ჩვენ გლეხობისთვის იქნება ზუსტად იმას. არა მაგალითად. წავალთ. და ვის დაუჭერდით ხარს? რომელსაც აზრი მოგვეწონება იმას. ჯერ არ მაქვს არჩევანი გაკეთებული. ჯერ მოფიქრებული არ მაქვს. არჩევნებამდე 3 თვეზე ნაკლები რჩება. მოსახლეობა კი პოლიტიკურ პარტიებს საკუთარ უბნებში უკვე ელის. აინტერესებთ, როგორი საარჩევნო პროგრამა აქვთ მომზადებული? მათი თქმით, ვისი სამოქმედო გეგმაც რეალობასთან ახლოს იქნება, საარჩევნო ბიულეტინში სწორედ იმ პარტიასთან მაჟორიტარ კანდიდატს შემოხაზავენ. გზისა და სასმელი წყლის პრობლემა სოფელ გურჯაანში. ეგრეთ წოდებულ ტეტაანთუბანში მოსახლეობა არჩევნების ბოიკოტით იმუქრება. სოფელ გურჯაანში ტეტაანთუბნის მაცხოვრებლები ჩივიან, რომ უკვე წლებია სავალი ნაწილი იმდენადაა დაზიანებული, რომ გადაადგილება უჭირთ. აქ მაცხოვრებლებს სასმელი წყლის საკითხიც აწუხებთ. მოგვარდება თუ არა პრობლემა საკითხით ერთ-ერთ ეთერზე დაინტერესდა. რაობას ის სიარულის ფეხის მოსიარულის ტრანსპორტისათვის და შენი ბავშვები ტიტინა მოარებს ბავშვი ვერ გამოგვიგია. ასეთი ხმაური იყო ტეტაან თუბანში. მოსახლეობამ გზის პრობლემა გააპროტესტა. როგორც ისინი ამბობენ, წლებია სავალი ნაწილი დაზიანებულია, რის გამოც გადაადგილება შეუძლებელია. მათი განმარტებით, გზის მოხრეშვა ყოველწლიურად ხდება, თუმცა იმის გამო, რომ სანიაღვრე არხი არ არის, ის არაეფექტურია. მოსახლეობა ჩივის, რომ ხშირად დაზიანებული გზის გამო მათთან ვერც სასწრაფო დახმარების და ვერც ტაქსის მძღოლი მიდის. აი უბრალოდ ტაქსის მძღოლს რო უთხრა ჩამიყვან, იმასაც კი ძულს აქეთ ჩამოსულა. ფეხით მოსიარულებსაც რო გვიჭერ სიარული და ავანტყოფებისთვის რო სასტრაფო გამოვიძახოთ. აი ისინიც კი გზას უხვევენ, იქ მეორე მხრიდან შემოდიან ხოლმე და ისე გადიან. იმ დღეშია ჩავარ. არავინ არ მივარჩევნებზე ჩვენიდან. არავინ ქვეყანაზე. და ისხდნენ ეგრე და გაარჩიო თავიან საქმე. ეს რა, რას აიგავესა? ყველა ქუჩაზე ასფალტირებულია, წყალიც არის, კანალოცაც უყურებ და ჩვენ არაფერი არ აქვს ქვეყანაზე. ჩვენ ვინა ვარ? საქართველოს არ ვეკუთვნით. ვერ დამდივარ დღეში აღგეწავით ხევია ამ დამპალ გზაზე. აი ეგ დავბერდი და ხალხი აქ ჩვენ თავი დღეში არაფერი გვიღწევია. აი საბჭოთა ხელა დაგხმარებია ჩვენ. წოდონი არა ხალხი არა ვარდკაცო. ცხოვრობთ რკინიგზის ქვემოთ 6 კომლი, რომელიც ზარ გაგვაჩნია. კინიგზის ზემოთ მოგვაქვს ტაქსი, რამე ტომარით ფქვილი მოგვაქვს თუ რამე მოგვაქვს, გევარდ ხელით გადმოგვაქვს. აი ეს თხოვეთ, ბევრს არაფერს არ ვითხოვთ, სანიაღვრე გააკეთონ, აი აქ უბრალოდ გადაიქვიშება და მანქანა გადაივლის. დაუბედურებული გზა და აი ეს მოხუცი ხალხი, ახალგაზრდა უბანში არავინ აღარ ატორიანებს. ყველა მაიხვეტა და წავიდა თბილისში, სადაც ცხოვრება ნახეს. ჩვენ თოდონი არა ვართ, რომ მოუკვდებით. აი ეგრე უნდა ციკა დაუდონ და ეგრე უნდა გამათარიონ, ამიტან უნდა დამარხონ. ხო გვინდა, ართობობა ხო გვინდა. აი მწუმპეში ცხენებს ალევინებენ წყალს და აიქედან მიგვაქვს წყალი. გარდა გზისა, აქ მაცხოვრებლებს სასმელი წყლის პრობლემაც აწუხებთ. როგორც ისინი ამბობენ, ჭაბურღილი დაზიანებულია, რის გამოც წყალი საუბნო ონკანზე მხოლოდ 9:00 საათით მოსდით. არადა ამით 45 ოჯახი სარგებლობს.
თავ კომბალებით არის სავსე და ხავსი თესისა ცისტერნა გარეცხვა ჩვენ არა ნორმალურად ზევით ამოკაჩავება ჩვენ არა ხან კომპა გაფუჭდება ხან გაიყინება ზამთარში აი უბედურებაში ვართ ზევით არის საშუალება კინოპრაკატის სეზონში დაგვიბურღეთ ნორმალურად თვითდინებით წამოვიდეს უბანში და ეს 45 კომლი როგორმე დაკმა ყოფილი. აბა რომე. წყალი კიდე არა ჩაგვიყარეს რაღაცა პლასმასის მინები. საერთოდ წყალი არ არის. ხო უნდა მიაქციონ ყო გაწმენდა თუ რაც არის მარტო ჩვენ ნავწმინდოთ. ამოვიდრე და გააკეთონ წესიერად მიხედონ ყველაფერს. ასე შეიძლება ხავსია. აი ეს უბანი ეგრე გაუბედურებული. არც ქვევით არის წყალი და არც ზევით. არც გზა არის, არც წყალი არის. ერთი კრანი არის რაღაცა ისე წვეთად მოდის და მთელი 4 ოჯახი ვდგებართ და იმაზე ვახსებს წყალს. მოსახლეობის პრეტენზიებს გამგებლის წარმომადგენელმა უპასუხანოდა რაქუიაშვილი მათ ვერ აიმედებს და ამბობს რომ წელს ვერც ერთი პრობლემა ვერ მოგვარდება რადგან ბიუჯეტში საკმარისი თანხები არ არის. რა თქმა უნდა ეხლა წელს ეს პრობლემა ვერ მოუგვარდებათ ალბათ გაზაფხულიდან უკვე რა ახალი ბიუჯეტი იქნება სოფლის პროგრამა იქნება იმ პროგრამით დავეხმარებით რომ ამომაცოთ ყველანაირად ეს ავაცილოთ ეს ესენი პრობლემები. მოსახლეობა კი ადგილობრივ ხელმძღვანელობას პრობლემების დროულად მოგვარებას ურჩევს. წინააღმდეგ შემთხვევაში არჩევნებს ბოიკოტს გამოუცხადებენ და 8 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებენ. C ჰეპატიტის სრულ ელიმინაციას 2020 წლისთვის ვარაუდობენ. ამ ეტაპზე პროგრამაში ჩართვა დაავადების სტადიის მიუხედავად ყველა მსურველს შეუძლია. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვის ცენტრის კახეთის ოფისში განაცხადეს. ნელი ხიზანიშვილი აცხადებს, რომ მას შემდეგ რაც საქართველოს ყველა მოქალაქე ჩაერთვება კვლევაში, თამამად შეიძლება იმის თქმა, რომ 2020 წლისთვის საქართველო მარტივად შეძლებს დაავადების ელიმინაციას. 28 ივლისს კი მსოფლიო ჰეპატიტების საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ამ დღეს დაგეგმილი ღონისძიებებისთვის მზადება დაავადებათა კონტროლის ცენტრში მიმდინარეობს. რომ ეს ტესტები ექნება სოფლის ექიმებს, სადაც ადამიანის საშუალება ექნება ნებისმიერ დროს მივიდეს და სოფლის ექიმებს ძალიან მჭიდრო კონტაქტი აქვს ადგილობრივ მოსახლეობასთან, რომ 100%-იანად ყველა ადამიანი საქართველოს მცხოვრები იყოს დასკრინული, ანუ გამოკვლეული. 10 დღიანი აქცია იქნება, ძირითადად ეს იქნება გამოხატული გასვლითი ღონისძიებებით და სკრინინგის ჩატარებით სხვადასხვა დაწესებულებებში, სხვადასხვა რეგიონის მასშტაბით, შეიძლება თელავის რაიონის სოფლების მასშტაბით. დედოფლის წყაროში ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაფინანსებული ახალი საავადმყოფოს მშენებლობა დასრულდა. 20 წელზე გათვლილი თანამედროვე სტანდარტების კლინიკა, რომლის მშენებლობა 3.700.000 დაჭდა, 2 აგვისტოს დედოფლის წყაროობაზე უნდა გაიხსნას. ადგილობრივმა თვითმმართველობამ ბიუჯეტიდან საავადმყოფოსთან მისასვლელი ყველაქსის რეაბილიტაცია საკუთარ თავზე აიღო. ამ დროისთვის გზების მოასფალტება უკვე დასრულდა. გარდა იმისა, რომ ეს გზები მოსახლეობას საავადმყოფოსთან დააკავშირებს და მათ ექნებათ საშუალება, რომ კომფორტულად მივიდნენ სამედიცინო დაწესებულებაში და მიიღონ მათთვის განკუთვნილი ხარისხიანი სამედიცინო მომსახურება, აღნიშნულ გზაზე მდებარეობს ფაქტიურად სამი სკოლა: საუბარია პირველ საჯარო სკოლაზე, საუბარია საპატრიარქო სკოლაზე და კერძო სკოლა ბენაურზე. და ვთვლი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან კმაყოფილები ვართ. აქ არაყოფილი გზა, მე უკვე 48 წელიწადი აქ ვცხოვრობ და აქ ესეთი გზა არ დაგებულა. ძალიან მადლობლები ვართ. კანალიზაციის წავიდა, ჩაიარა კანალიზაციის მილებმაც, იქით წყლის მილებმაც და გზაც დაიგო. გალამაზდა, მოძრაობა უფრო უსაფრთხო გახდა. სისუფთავეა, ქუჩები ლამაზია. არ გადართოთ ეთერში რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. ქბილადანაკებო ყახეთო დიდოა ის წალობითა და გურჯაანი ველისიხის მთავარეპისკოპოსის მეუფე ეფთიმეს ლოცვა კურთხევით სოფელ არაშენდაში შენდება საქართველოს ნათობის ყახეთის დედოფლის დიდმოწამე ქეთევანის სახელობის ტაძარი. ქერაკამონდე არ არის მოქმედი ტაძარი ყახეთში, უნდა დედოფალი ქეთევანის სახელობის. ამ სასმისლო საქმეში მთელი საქართველო და მთელი კახეთი უნდა ჩაებას, რადგან დედა ქეთევანი არის ყოველი ბუდე ქართული ოჯახის მფარველი, ჩვენი ღირსების სიწმინდე და მშვენება. ნუ გამასწრეთ და რაც გინდა ის მოყავთ. ამაზე ბედნიერება არ უნდა იყოს. სოფელს უნდა, მაგრამ დომა ეს არის
ერთად გომა. დაუდეთი გვერდით ამ საშვილი სულო საქმეს. გადაარჩინე შენი წილი საქართველო. დარეკეთ მაგდიდან და ბილაინის ქსელიდან. 0901-701-034. ლიბერტი ბანკში გახსნილია ანგარიში. ათასრვაასამოცდათერთმეტი ახალი ბავარიული ლუდი ნამდვილი მეგობრებისთვის. ყოველ 20 წამში სოფლიოში ძუძუსკიბოს დიაგნოსავლენენ. ყოველ 75 წამში ძუძუსკიბო წამზომს აჩერებს. თუმცა ამ დაავადების 10-დან 8 შემთხვევის თავიდან აცილება ადრეული დიაგნოსტიკით შესაძლებელია. ჩაიტარეთ სკრინინგული მამოგრაფია უფასოდ 40-დან 70 წლამდე. დარეკე 5-51-71-71-95-ზე ან 5-51-29-39-ზე და იზრუნე შენ და შენი ოჯახის წევრების ჯანმრთელობაზე. მშრალი გაყინვა? არანაირი პრობლემა. გორენიეს მაცივრების მშრალი ყინვის ტექნოლოგია იცავს თქვენ საკვებს ზედმეტი გაყინვისგან. შეიძინეთ ელიტ ელექტრონიკში 1099 ლარიდან. მობილური ინტერნეტი მაგთის ხარისხით. სოფელი. ეს არის ადგილი, სადაც ყველაფერი ნამდვილია. ადგილი, სადაც ჯერ კიდევ მზის ამოსვლამდე იწყება ცხოვრება. ადგილი, სადაც დაუღალავად შრომობენ და თავისი ხელით ქმნიან ყველაფერს. აქ ყველა საქმეს თავისი განსაზღვრული, ზუსტი დრო აქვს. თითოეულ საათს, თითოეულ წუთს აქვს მნიშვნელობა. სწორედ ამიტომ საქართველოს 30-ზე მეტ სოფელში საზოგადოებრივი ცენტრი აშენდა. სოფლის მოსახლეობას მიეცა საშუალება დაზოგოს დრო და ადგილზე სოფლიდან გაუსვლელად დაარეგისტრიროს მიწა. აიღოს პასპორტი, ელექტრონული პირადობის მოწმობა და სხვა მნიშვნელოვანი დოკუმენტები. ისარგებლოს უკაბელო ინტერნეტით, ელექტრონული ბიბლიოთეკით და საკონფერენციო დარბაზით. საზოგადოებრივი ცენტრი. მიიღე 200-ზე მეტი სერვისი სოფლიდან გაუსვლელად. შეუერთდით 9 მილიონ ადამიანს, რომელმაც მაგთისადი უკვე აირჩია. მაგთისადი ყველგან საქართველოში. ультратанаметрове мравал профилури айсо стандартис клиника энмедицик თავაზობ ცრულ амбулаториул და ლაბორატორიულ მომსახურებას თვალის ფარისებრი ჯირკვლისა და მუცლის ყრუს ქირურგია გინეკოლოგია мамოლოგია და ენდოკრინოლოგიური სტაციონარი კლინიკა энмедици კლასიკური медицина პროფესიონალიზმი და მრავალწლიანი გამოცდილება შავისედან სიჩქარე დაახლოებით 80 კილომეტრ საათში. სკოლის მოსწავლეები. ასაკი 11-12 წელი. მანძილი შუქნიშნამდე 50 მეტრი. შუქნიშანზე ჩაერთო მწვანე შუქი. სკოლის ყურადღება გაფანტულია. შეჯახების ალბათობა მაღალია. საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების პროგრამა. შენი გულისთვის, შენი უსაფრთხოებისთვის. რას არ ნახავ? არგო პლატინუმი. მხოლოდ ერთი კვირით მასიური ფასდაკლებების აქცია ბოშის ტექნიკის სრულ ასორტიმენტზე, ექსკლუზიურად მხოლოდ ელიტ ელექტრონიკში. ჰუალინგი, თბილისის ზღვის ახალი ქალაქი.
ახალი ოპტიმალურად დაგეგმარებული 1, 2 და 3 თახიანი ბინები. დაგვიკავშირდით 2 77 88 88. მე ფრენავი ვარ. ბავშვობაში გოცნეულობდი ფრენა შემძლებოდა. ერთხელაც ოცნება ამისდა. ბევრს დავფრენავ, ბევრ ქვეყანაში. პროფესია ცხოვრების მეგზურიც მაყოვნინა. ხშირად მოგზაურობ. ზოგჯერ ჩვენი გზა იყოფა, თუმცა კავშირს სულ ვინარჩუნებ. საქმე, ბევრს ფიქრობ და მეგობრებთან ურთიერთობაც უნდა მჭირდება. ჩემი ადგილი ვიცი და ისიც ვიცი, რა მიადგილებს ცხოვრებას. გააგრძელე მაქტიკომის ინტერნეტით სარგებლობა უცხოეთში. შეიძინე როუმინგის ინტერნეტ პაკეტები 5 ლარიდან და იყავი ყოველთვის ონლაინ. მაქტიკომი დაბალი ტარიფები როუმინგში ახლა უკვე. მაქტიკომის საერთაშორისო ტარიფი ჩვენი სოფლიო. ეკონტაქტე სოფლიოს 15 ქვეყანას წუთში 15 დღეთან. ჰუალინგი, თბილისის ზღვის ახალი ქალაქი. იცხოვრე ეკოლოგიურად სუფთა გარემოში. გადაიხადე ღირებულების 10% და გადმოდი ახალ ბინაში. დაგვიკავშირდით 2 77 88 88. თანამედროვე პროექტით ნაგები ერთადერთი 6-სართულიანი და 21-ბინიანი სახლი ქალაქ გურჯაანში. ხარისხი მაღალი, ყველა კომუნიკაციები, ლიფტები, ინტერნეტი. ქალაქი გურჯაანი, ნომერი 11, მობილური 599-55-52-58. დაიბედეთ ახალ მოსახლეობამ უდრო გარემოში. სადაზღვაო კომპანია ალდაგმა მოსავლის დაზღვევა უკვე დაიწყო. აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამის მესამე ეტაპი ფერმერებს გაუმჯობესებულ სადაზღვაო პირობებს თავაზობს. ყველა ფერმერს, ვინც 1-დან 5 ჰექტრამდე ფართობის მიწის ნაკვეთს ფლობს, შესაძლებლობა ეძლევა დაასხვიოს მოსავალი ბუნებრივი მოვლენებით გამოწვეული რისკებისგან. განადგურდა თითქმის 75% მოსავლის აგროდაზღვევით, რომელიც ძალიან დამეხმარა ამ შემთხვევაში. მოყოფილი ვარ. თახა უკვე გადმორიცხულია და მომავალ წლისთვის მოემზადები, რომ უკეთესად უფრო წინწავით. მეც დავაზღვია ალდაგში, იმიტომ რომ ხოდა ის ისადმი ვინდობა კომპანიისადმი. უნდა ვენდი და აღწერეს. უშუალოდ იყვნენ მისინა შეამოწმეს ყველაფერი და 85% გააკეთეს. განახლებული პროგრამის ფარგლებში ფერმერებს სადაზღვაო პრემიის 70-80% სახელმწიფო დაუფინანსებს. სუბსიდირება 50-დან 60%-ამდე გაიზარდა ვაზის დაზღვევის შემთხვევაშიც. სადაზღვაო კომპანია ალდაგი ფერმერებს საქართველოს ბანკთან და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედოსთან ერთად დარჩენილი პრემიის გადახდის გამარტივებულ და მოკლეს სქემას თავაზობს. აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში თქვენ შეძლებთ დაასხვიოთ: მარცვლეული, პარკოსანი, ბოსტნეული, ბაღჩეული, კენკროვანი, კაკლოვანი და სუბტროპიკული კულტურები, ხეხილი, ციტრუსი და წითელ და თეთრყურძნიანი ვაზის ჯიშები. ультра თანამედროვე, მრავალ პროფილური, ISO სტანდარტის კლინიკა ენმედიციკ თავაზობ ცრულ ამბულატორიულ და ლაბორატორიულ მომსახურებას. თვალის, ფარისებრი ჯირკვლისა და მუცლისყრუს ქირურგია, გინეკოლოგია, მამოლოგია და ენდოკრინოლოგიური სტაციონარი. კლინიკა ენმედიცი, კლასიკური მედიცინა პროფესიონალიზმი და მრავალწლიანი გამოცდილება. ყოველ ერთ წუთში, სოფლიოში საშვილოსნოს ყელის კიბოს დიაგნოსავლენი. ყოველი 10-დან 7 შემთხვევაში მას პაპილომა ვირუსი იწვევს. თუმცა საშვილოსნოს ყელის კიბოს 98%-ის თავიდან აცილება შესაძლებელია. ჩაიტარე საშვილოსნოს ყელის სკრინინგული გამოკვლევები უფასოდ 25-დან 60 წლამდე. დარეკე 5-51-31-31-91-95-ზე ან 5-51-29-99-99-ზე და ისრუნე შენი და შენი ოჯახის წევრების ჯანმრთელობაზე. арго შეიძლება ცხოვრება. როამინდი მაქტის ფალის და პანის მომხმარებლებისთვის უკვე ძალიან იაფია. იმოგზაურეს საზღვარგარეთ ჩემი რომანზე. სერვისი მოგზაურის ჩარტვა უფასოა და არც დეპოზიტი სჭირდება. შემავალი ზარი წუთი 10 ჰექტრიდან. შემავალი ზარი წუთი 30 ჰექტრიდან. მოგზაურის ჩასართავად აკრიფეთ. ფიქტი 1-2-3 დიეზი ოკეი. კავშირი თქვენ სამყაროს. ახალგაზრდა პროფესიონალი სტომატოლოგებიდან დობის მაღალი ხარისხი, თერაპიული, ქირურგიული, ორთოპედიული და ორთოდენტური მომსახურება. თავისუფლების 12. ყოველ დღე გვირის გარდა თქვენ გეთ სტომატოლოგიური კლინიკა გურჯაანში.
2016 წლის 27 ივნისიდან ახალი სახელმწიფო პროგრამა მიკროგრანტები მთის განვითარებისთვის იწყება. თუ გსურთ მაღალმთიან რეგიონში ბიზნესის წარმოწება ან განვითარება, ჩაერთეთ ახალ პროექტში. 27 ივნისიდან 29 ივლისის ჩათვლით შეევსეთ ბიზნეს იდეის განაცხადი ვებგვერდზე www.kartuli.gg და საკუთარი საქმის წამოსაწყებად მიიღეთ 5000-დან 15000 ლარამდე თანადაფინანსება. პროექტს ახორციელებს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მეწარმეობის განვითარების სააგენტო. პორტალი MyMakti, ეს არის მაქტის ოფისი შენს მობილურში, საიდანაც შეძლებ შეიძინო და ავტომატურად განაახლო ნებისმიერი პაკეტი. შეავსო ანგარიში, გადაიხადო ბარათით და სხვა. დარეკე 20 დოლარზე და SMS-ით მიიღე MyMakti-ს გადმოსაწერი ბმული. MyMakti, უახლესი ტექნოლოგიები მაქტის ხარისხი. ჰუალინგი, თბილისის ზღვის ახალი ქალაქი. ახალი ოპტიმალურად დაგეგმარებული 1-2-3-ხიანი ბინები. დაგვიკავშირდით 2-77-88-88. პროექტი ჩვენ წერთ ვეფხისტყაოსანს გურჯაანის ბიბლიოთეკაში ვეფხისტყაოსნის ხელით გადაწერა მიმდინარეობს. თანამშრომლების ინფორმაციით პროექტში მონაწილეობის მიღება ყველა გურჯაანელს და ქალაქის სტუმარს შეუძლია. პროექტის ფარგლებში სულ 1629 სტროფი გადაიწერება, რისი დასრულების შემდეგაც ხელნაწერების კრებული წიგნი დაიბეჭდება. სარჩევში კი იმ პირთა სახელები, გვარები, საცხოვრებელი ადგილი და ტელეფონის ნომერი იქნება მითითებული, ვინც წიგნის შექმნაში მიიღო მონაწილეობა. შეგახსენებთ, რომ 2016 წელი იუნესკო კომშოთა რუსთაველის წლად გამოაცხადა. ეს პროექტიც ამ ფაქტს ეხმაურება. ჩინარსი ასეთი იქნება, ნაბეჭდი წიგნიდან ჩვენი მოსახლეობა, ვისაც სურვილი ექნება, ერთ სტროფ ვეფხისტყაოსნის ერთ სტროფს გადასცერს. შემდეგ ეს ფურცლები გაფორმდება, გალამაზდება, შეიკერება, ლამაზი ყდა გაუკეთდება, ალბათ ძვირფასი ამას ჩვენი ხელმძღვანელობა იზრუნებს აუცილებლად. და დარჩება ჩვენი ეპოქის ხელნაწერი ვეფხისტყაოსანი გურჯაანის რაიონს. ტურნირი პნევმატორი პისტოლეტიდან სროლაში. შეჯიბრი თელავის ტირის დარბაზში ადგილობრივ სამართალდამცველებსა და ძალოვან უწყებებს შორის გაიმართა. ტურნირზე პირველი ადგილი საპატრულო პოლიციის გუნდმა დაიკავა, მეორე და მესამე ადგილები კი თელავის რაიონული სასამართლოსა და თელავის მომსახურების სააგენტოს თანამშრომლებმა გაიყვეს. საპატრულო პოლიციის გუნდს სპეციალურად ამ დღისთვის თელავის მერიისგან დაწესებული თასი, ყველა გამარჯვებულს კი მედლები გადაეცა. 10 გუნდი იყო, რომელიც არის თელავში მოქმედი სამართალდამცავი და ძალოვანი უწყება. ესე იგი პირველ ადგილზე გავიდა თელავის საპატრულო პოლიცია, მეორე ადგილზე გავიდა თელავის რაიონული სასამართლო, მესამე ადგილზე გავიდა მომსახურების სააგენტო. შინაგან საქმეს გავიდი პირველ ადგილზე. მინდა მადლობა მოუხადო ამ ტურნირის ორგანიზატორებს და ყველა იმ პიროვნებას, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ ტურნირში. ბოლოდინი საერთოდ არ ჰქონდა, იმიტომ რომ პირველად თავარი ესე ტურნირში. რა ვიცი, ყველაფერი ვარ მოდი. დღეს ჩატარდა მორიგი, მორიგი შეჯიბრი ძალოვან სტრუქტურებს შორის, თელავში არსებულ ძალოვან სტრუქტურებს შორის. დაინტერესებას თქვენ თვითონ ხედავთ რამ ხელა და ვფიქრობ გარკვეულ წარმატებებს მიაღწიეს, ვფიქრობ უფრო მეტად დაინტერესდებიან ამ მიმართულების სამსახურების თანამშრომლები და ეს გარკვეულწილად მაგალითად და ბიცკს მისცემს პოპულარიზაციას სპორტის სამსახეობის ჩვენს ქალაქში. გურჯაანი კი ხვალ 16 ივლისს მინი ფეხბურთის ტურნირს უმასპინძლებს. მაშინ გურჯაანის კერძო და საჯარო ორგანიზაციებიდან 17 გუნდი მიიღებს მონაწილეობას. შეჯიბრი გურჯაანის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის ორგანიზებით დიმიტრი ყიფიანის სახელობის საფეხბურთო სტადიონზე დილის 10 საათიდან დაიწყება. პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასულ გუნდებს დიპლომები, ხოლო გამარჯვებულ გუნდს თასი გადაეცემა. ტურნირში ტელეკომპანია გურჯაანის გუნდიც მიიღებს მონაწილეობას. ყოველ 16 ივლისს გურჯაანის დავით ყიფიანის სახელობის საფეხბურთო სტადიონზე გამართება ტურნირი მინი ფეხბურთში, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს 17 გუნდი. ეს გუნდები წარმოდგენილები არიან როგორც სამთავრობო ორგანიზაციების, ასევე კერძო ორგანიზაციების გუნდები. გამარჯვებულებს გადაეცემათ მუნიციპალიტეტის პირველ ადგილზე გასულს მუნიციპალიტეტის თასი, მეორე ადგილზე და მესამე ადგილზე გასულებს გადაეცემათ დიპლომები. გულშემატკივრებს ვთხოვთ მობრძანდნენ და უგულშემატკივრონ თავიანთ სასურველ გუნდს. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ.
ლაქერნობის დღესასწაულთან დაკავშირებით ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის მშენება რეტაძარში სადღესასწაულო წირვა გაიმართა, რომელსაც 300-მდე სასულიერო პირი დაესწრო. ლაქერნობის დღესასწაულთან დაკავშირებით ზუგდიდში პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი და მთავრობის სხვა წევრებიც იმყოფებოდნენ. Ცოცხლად ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პატიოსანი სამურთის დღესასწაულს უკვე მრავალი ათეული წელიწადი არის აღინიშნება ჩვენთან როგორც ერთ-ერთი გამორჩეული სიწმინდის დღესასწაული და დედაღვთისმშობელს მევედრებით და თქვით დაიცვას, დაიფაროს, გაამხლიანოს და გააძლიეროს სრულად საქართველო. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი შეგეციო თქვენ და ყოველ მართმედებელს ქრისტიანს. ეს დღესასწაული კიდევ უფრო მასშტაბურობას შეიძლება დროთა განმავლობაში ძალიან ბევრმა ადამიანმა მსოფლიოში ჯერ კიდევ არ იცის. ამ ყველაფრის შესახებ და აუცილებელია რომ ამის შესახებ დაიგოს თემა სოფლიო. ყველა სულოცავ კიდევ ერთხელ. ეს ყველა მართმადებელ თანამოქალაქეს სულოცავ, თელ სოფლიოს სულოცავ, რადგან ეს უნიშნელოვანი დღესასწაული კიდევ უფრო და უფრო ყოველწლიურად მეტ ძალას, ენერგიას იძენს და უფრო მეტი და მეტი სტუმარი ჩამოდის ქვეყანაში. საქართველოს თავდაცვის მინისტრისა და ვიშეგრადის ჯგუფის წარმომადგენლების შეხვედრაზე მხარეებმა სლოვაკეთის, როგორც ევროკავშირის პრეზიდენტი ქვეყნის პროგრამაზე და ვიშეგრადის თავმჯდომარე ქვეყნის პოლონეთის პროგრამაზე ისაუბრეს. ჯგუფის წარმომადგენლებმა ერთხმად აღნიშნეს, რომ მტკიცედ უჭერენ მხარს საქართველოს ინტეგრაციას ევროატლანტიკურ სტრუქტურებში და აღიარებენ პროგრესს, რომელსაც ქვეყანამ ალიანსში გაწევრიანების გზაზე მიაღწია. საინტერესო შეხვედრები იყო, როგორც ვიშეგრადის წევრი ქვეყნების წარმომადგენლებთან დღევანდელ კონფერენციაზე, ჩეხეთის, სლოვაკეთის, პოლონეთის, უნგრეთის სახელმწიფოების წარმომადგენლები ერთხივად, ცალმხრივად, ცალსახად გამოხატავენ მხარდაჭერას საქართველოს მიმართ, მათ ძალიან ბევრი შრომა გაწიეს ჩვენი ქვეყნის წარმატებისთვის, როგორც ვარშავის სამიტზე, ასევე ევროკავშირის ფორმატში და ბუნებრივია, რომ საუბრობთ იმაზე, რა შეიძლება უფრო მეტი, სად შეიძლება უფრო მეტად დავეხმაროთ ამ პროცესს წარმატებაში. It was a really good meeting. ძალიან კარგი შეხვედრა გქონდა. შეხვედრაზე კიდევ ერთხელ დავადასტურე რუმინეთის მხრიდან საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებების სრული მხარდაჭერა. რუმინეთი პატივცემს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ფარგლებში. ჩვენ ყოველთვის დიდი სიამოვნებით თანამშრომლობთ საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან. ზოგჯერ ძალიან მნიშვნელოვანია აღიარო, რომ მართლაც კარგი პარტნიორი გყავს. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ძალიან კარგი, სერიოზული და პროფესიონალი პარტნიორია. ამერიკის კონგრესის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდამჭერი ორპარტიული რეზოლუცია. ხალხთა მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოხატული საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისადმი არნიშნული რეზოლუცია ხას უსვამს, რომ ეს პოლიტიკა უნდა იყოს შეუფერადი და საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატებმა უნდა გააგრძელოს კიცემ ხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მანამდე სანამ არ აღდგება ტერიტორიული მთლიანობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ამერიკის საკანონმდებლო ორგანოდან და ხაზს უსვამს, რომ ერთიანია ამერიკის პოლიტიკა, როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების, ასევე საკანონმდებლო ორგანოს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ნიცაში მომხდარი ტერაქტის შედეგად გარდაცვლილთა რიცხვი 94-მდე გაიზარდა. ამის შესახებ საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრმა განაცხადა. მისივე ინფორმაციით, ამ დრომდე საავადმყოფოებში კრიტიკულ მდგომარეობაში 14 ადამიანი რჩება. ნიცაში მომხდარი ტერაქტის შედეგად დაშავებულთა შორის ბრიტანეთის, დანიის და ავსტრალიის მოქალაქეებიც არიან. შეგახსენებთ, რომ გუშინ ადგილობრივი დროით 23 საათზე ნიცაში, სადაც მოსახლეობა ეროვნულ დღესასწაულს ბასტილიის აღების დღეს აღნიშნავდა, ხალხში უზარმაზარი სატვირთო ავტომობილი შევარდა. ტერორისტმა დაახლოებით 2 კილომეტრის გზა გამოიარა, რის შემდეგაც სატვირთო მანქანა გააჩერა და იქ მყოფ ადამიანებს ცეცხლი გაუხსნა. ადგილზე მისულმა სამართალდამცველებმა თავდასხმელის ლიკვიდაცია მოახდინეს. როგორც ექსპერტები მიიჩნევენ, ტერაქტის ორგანიზატორი სავარაუდოდ ისლამური სახელმწიფოა. საფრანგეთის სირიასა და ერაყში ტერორისტებთან ბრძოლას გააძლიერებს. ამის შესახებ საფრანგეთის პრეზიდენტმა ფრანსუა ოლანდმა ნიცაში მომხდარი ტერაქტის შემდეგ ტელემიმართვაში განაცხადა. ჩვენ უფრო გავაძლიერებთ ჩვენს ქმედებებს სირიასა და ერაყში და გავაგრძელებთ დარტყმების მიტანას მათზე, ვინც ჩვენს მიწაზე გვესხმის თავს, განაცხადა ფრანსუა ოლანდმა. საფრანგეთის პრეზიდენტმა ასევე განცხადება გააკეთა იმის შესახებ, რომ ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა კიდევ 3 თვეს გაგრძელდება. გუშინდელ ფაქტთან დაკავშირებით კი საფრანგეთში 3-დღიანი გლოვაა გამოცხადებული.
რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჯონ კერი მოსკოვში გამართულ შეხვედრაზე სირიის პრეზიდენტის ბაშარ ალ-ასადის ბედზე ვერ შეთანხმდნენ. გავრცელებული ინფორმაციის თანახმად მხარეებმა ასევე ვერ მიაღწიეს შეთანხმება სირიაში ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუსეთის შესაძლო სამხედრო თანამშრომლობაზე. დასავლეთში აცხადებენ, რომ სირიაში კონფლიქტის დარეგულირების მიზნით ბაშარ ალ-ასადის პრეზიდენტის პოსტიდან წასვლა აუცილებელია, რასაც მოსკოვი კატეგორიულად ეწინააღმდეგება. ახლა კი საინტერესო ამბები, რომლებიც პალიტრა ნიუსმა გაავრცელა. ელექტრომაგნიტური გამოსხივება მსოფლიოს ნომერ პირველი საფრთხე. სამეცნიერო ტექნიკური რევოლუცია გასული საუკუნის 60-იან წლებში დაიწყო. სწორედ მაშინ გამოიგონეს კომპიუტერი, რადიოტელეფონი, დაამუშავეს და გაუშვეს პირველი თანამგზავრული კავშირი. ამ სიახლეების პარალელურად გაიზარდა იმ დროისთვის ჩვეულებრივი ელექტრომაგნიტური გამოსხივების მქონე წყაროების, რადიოსალოკაციო და რადიოსარელეო სადგურების, სატელევიზიო ანძების რაოდენობა. საფრანგეთში მსოფლიოში ყველაზე დიდი საკრუიზო ლაინერის Harmony of the Seas მშენებლობა დასრულდა. ლაინერის სიგრძე 362 მეტრს შეადგენს. შედარებისთვის ეიფელის კოშკის სიმაღლე 324 მეტრია. ლაინერის მშენებლობა 90 თვე მიმდინარეობდა. როგორც ცნობილია, გიგანტურ საზღვაო ხომალდს ერთდროულად 5000-ზე მეტი დამსვენებლის მიღება შეუძლია. მასზე განთავსებულია ათეულობით ბარი და რესტორანი, აკვაპარკი, რამდენიმე საცურაო აუზი, თეატრი, კაზინო, კედელი მთამსვლელებისთვის და უამრავი სხვა გასართობი საშუალება. და დღის სხვა ამბები. სოფო ნიჟარაძემ სიმღერაზე მაპატიე კლიპი გამოუშვა, რომლის რეჟისორი ზაზა ორაშვილია, პროდიუსერი კი სტეფანე მღებრიშვილი. ორკესტრირება ნიკოლოზ რაჭოლს ეკუთვნის, ხოლო სიმღერის კომპოზიტორი რუსა მორჩილაძეა. მევიოლინე ვანესა მეი 6 აგვისტოს ბლეკ არენას სცენაზე კონცერტს გამართავს. დიდი ბრიტანეთის წარმატებული არტისტი ქართველი და უცხოელი მსმენელის წინაშე ცნობილი ჰიტების და შოუ კონცერტის წარდგება. ელექტრონული კლასიკის დედოფლად წოდებული ვანესა მეი კლასიკური მუსიკის პირველი წარმომადგენელია, რომელმაც ბრიტ ეივორდის ნომინაცია მიიღო, როგორც საუკეთესო ქალმა არტისტმა. მას 1987 წელს მიღებული აქვს მსოფლიო მუსიკის ჯილდო. კონცერტზე დაზრების მსურველებს ბილეთების შეძენა 18 ივლისიდან შეეძლებათ. ფიფას ახალ რეიტინგში საქართველოს ნაკრებმა წინ საგრძნობლად 19 პოზიციით წაიწია და ახლა 318 ქულით 118 ადგილზეა. შეგახსენებთ, რომ ივნისში ჩვენმა ნაკრებმა ორი ამხანაგური მატჩი გამართა. 3 ივნის ავსტრიულ შეკრებაზე რუმინეთთან ანგარიშით 1-5 წააგო, ხოლო 7 ივნის სტუმრად ესპანეთის ნაკრებს ანგარიშით 1-0 წლია. ვლადიმერ ვაისის შეგირდები მუნდიალი 2018-ის შესარჩევ ეტაპს 5 სექტემბერს ავსტრიასთან მატჩით გახსნიან. ახლა კი ნახოთ, როგორი ამინდი იქნება. შეგახსენებთ, რომ საინფორმაციო გამოშვების განმეორებით ნახვა ხვალდილის 10 საათზე შეგეძლებათ. გარდა ამისა, ტელეკომპანია გურჯაანის სიუჟეტები შეგეძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjani.tv.com. ასევე Facebook-ის გვერდზე მოგვწევთ ქართული შრიფტით ტელეკომპანია გურჯაანი. გვიყურეთ სიხნეზე, მაგთისაცა და მაი ვიდეოზე. ამით ჩვენი გამოშვება დასრულდა. ნახვამდის.